კარგი გოგო ხარ, ყველაფერი ძალიან კარგად გამოგდის, შენით ვამაყობ. დამითანხმებით, რომ თითოეულ ჩვენგანს უყვარს როცა გვაქებენ. შექება არის ერთ-ერთი აუცილებელი მოტივატორი ნებისმიერ საქმეში. სწორედ ამიტომ დღეს გასწავლით, თუ როგორ უნდა შეაქოთ ადამიანი სხვადასხვა იდიომების გამოყენებით. To be adept hand at something ნიშნავს, რომ რაღაც ძალიან კარგად გამოგდის. მაგალითად, You are adept hand at tennis. ჩოგბურთის თამაში ძალიან კარგად გამოგდის. თუ ვინმეზე ვამბობთ, რომ მას აქვს the gift of the gap, ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ადამიანს ძალიან კარგად გამოსდის სხვებთან კომუნიკაცია, დამაჯერებლად საუბარი და მათი დარწმუნება. მაგალითად, Do you think that you have the gift of the gap? თუ ვინმე გეუბნებოთ, რომ you are second to none, გაიღიმეთ და მადლობა უთხარით, რადგან ახლახანს გითხრეს, რომ საუკეთესო ხართ. We have a health system second to none. We have a health system second to none. თუ თქვენ ხართ hard and tough act to follow, ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაც საქმეს იმდენად კარგად აკეთებთ, რომ სხვებს გაუჭირდებათ იმავე საქმე თქვენსავით კარგად გააკეთონ. თუ დაინტერესებულნი ხართ ინგლისურის ლექსიკით, გადადით აბიტურიენტებისთვის შექმნილ ჩვენს კურსზე და ისწავლეთ 1000-ზე მეტი სიტყვა სხვადასხვა სახალისო სავარჯიშოების დახმარებით.